Laboristuma partiyam briefingi gamarta Kutaisi sakrebulos tamjdomareobis kandidati Laboristuli partiidan Samson Gugava initsiativit gamodis da munitsipaluri transportis gadasakhadis gaukmebas itkhovs. Misit khmit upaso transporti gantvirtavs khalakshi arsebul satransporto kollaps da aseve shiamsubukhebs mokhalakheebis socialur problemebs. Vandeli initsiativa gulisxmobs momavalshi cheni ძალისხმევით ქალაქში ტრანსპორტი გახდება ყველასათვის უფასო. ერთის მხრივ, პოსტპანდემიურ პერიოდში მოსახლეობა ჭირდება სოციალური გარანტიები, მეორე ეს იქნება ეკონომიკურად მიმზიდველი ქალაქისთვის, რადგანაც არა მარტო საქართველოში, არამედ რეგიონში იქნება ნოვაცია. მესამე ეს განტვირთავს არსებულ ამ სატრანსპორტო კოლაფს, რაც ამ ქალაქშია, კიდევ ერთხელ შეუმსუბუქებს ადამიანებს იმ სოციალურ ტვირთს, რომელიც პანდემიისა და პოსტპანდემიურ პერიოდში ემუქრება ამ მოქალაქეებს. დღესაც მილიონ ლარამდე იხარჯება მუნიციპალური სერვისის შესანარჩუნებლად, მუნიციპალური ტრანსპორტის შესანარჩუნებლად. შესაბამისად, ეს თანხა სრულად საკმარისია იმისათვის, ქალაქს ჰქონდეს უფასო მუნიციპალური ტრანსპორტი.